აჰა, გაზაფხულდა. ხალხო გაიხარეთ, ჭირი და ვარამი, წუხილი დარდი. წარცულს ჩააბარეთ, აწიიხარეთ და გზა დაულოცეთ. ჩვენი სურვილების დიად გამარჯვებას, პატარა საქართველოს სრულ თავისუფლებას. ზურა, 1990 წელი, 18 ივლისი. Thank you.
ორაღაც ტირის ჩემ სულში ახლა დაებძვისები უწმინდურ ძალას მე მინდა ვიყო კეთილი მარა მაგრამ ბოროტი ო ძალას ძალას სურა გურგენაძე 1995 წელი 22 მაისი ოსტელში დილამ ეპარება მეგობრის мама შვილის ფილმიდან მესხაპება დაჩის мама იყო უცნობი გენიოსი კალიფორნიაში რომ არ ვიყო ძმაო ერთად დავთრებოდით ფოტოში თუ ვინმეს ვაწყენდი მაგრამ ასე ვიგრძენი 2012 წელი 26 ივნისი სურა გურგენაძე Shabbat, rogoc upa.
ვინ ვარ მე? მე ადამიანი ვარ. მაქვს სახელი, გვარი, ზურა გურგენაძე. ხო, მე ადამიანი ვარ, თანაც ჩვეულებრივი. არა, ცოტა თავისებური. ყოველი ადამიანი ხომ თავისებურია. მე ჩემი მიზნები, მისწრაფებები და აზრები გამაჩნია. ეს უკვე დიდი რამეა. მე, ზურა გურგენაძე, ამ ხელა სამყაროში ერთადერთი ვარ და განუმეორებელი. ცოტა შეიძლება გაზვიადებულად მოგეჩვენოთ, მაგრამ ეს ასეა. მე მიყვარს სიცოცხლე. დიახ, სიცოცხლე. იგი ხომ ლამაზია, მიმზიდველი და სიამოვნების მომნიჭებელი. მართალია მასში ბევრია ტკივილიც, მაგრამ ამ ტკივილს თავისებული კოლორიტი გააჩნია. დაბრკოლების გარეშე ხომ ჩვენი სიცოცხლე უაზრობა იქნებოდა. აი ასეთი ვარ მე, ზურა გურგენაძე.